Ίσα. Χάνει η Ράμπτενη, χάνει ούνα βίδα παρακό. Σώτα μπεύρι. Σώτα είναι εκλοβή και είναι εδώ, κάτσε με ρωτήκες. Οκ, κάρκι. Εσύ intellect, ίσα, interactive λίγο να είχος του, ο πρώτης έτσι. Το τσάμι. Ω, κάτσε και πάρκι. Ω, άρα κάτσε και πέρα, σε μύχτη. Οκ. Αγίνα, σε είναι τα όλα που να τσένω είμαι σπικρό. Ω, μάνιχ, νοστά και είπα το. Μάνιχ, είναι τι τάρα άλλη πρόβλημα. Είπα το. Ай, кому же водка? О. Яра ли есть, чам тели праза, мара? Am შემთხვევაში ბუკვალურად ესეა ზემოდან უნდა გვანიშნონ რომ ლაპარაკი დაიწყოთ. მე ვიცი რომ რაღაც კონკურსი გაქვთ ეხა და ჩემ სტუდენტებს რა გინდათ აქ ეს სხვა დამბავია, მაგრამ დანარჩენებს კონკურსი გაქვთ და იმ კონკურსთან დაკავშირებით ხართ. ვიცი რომ არის არ ვიცი. ლაპარაკო ხაც. Ау, წესი так, ხმან. რაღაცა უნდა ამოვიწყო. აა, ხო. ემოდან გვანიშნები. Я могу не гуянев с нишани. О, санам есек грагамсис кванишнемен, ме როგორც ვიცი არის რომ 150 სიტყვიანი თემა უნდა დაწეროთ, ხო ესეა? სადღაც. О, რაღაც მოკლე მოკლედ. რამდენიმე ისეთი შემოკლებული ვარიანტი 80 ხო? 80 კიდე უფრო რთულია. დაიწყოთ, კი ბატონო, კარგით. აა ხო. მოდი ეს ჩემი წინადადება იქნება რომ ის ადამიანები ვინც თქვათ ამ ლექციის მერე ადიხართ დასაწერად მინდა რომ ლექცია იყოს ასე ვთქვათ არა მონოლოგის რეჟიმში სადაც მე ვილაპარაკებ რაღაცა სიბრძნეებს რომელიც მიღებულია ვთქვათ ლიტერატურის სფეროში არამედ რაღაცა ვთქვათ თქვენგანაც მივიღო პასუხები რაღაცა კითხვები დაგისვათ საიდანაც ასე ვთქვათ რომელიც უფრო დაგეხმარება წესით ხო იმიტომ რომ შეიძლება მე ისე დავამთავრო ჩემი ლექცია საერთოდაც ვერ შევეხო იმ დეტალებს რომელიც ასე ვთქვათ თქვენ შეიძლება განსაკუთრებით გაინტერესებდეთ ესე ამიტომ შეეცადეთ რომ კითხები თუნდაც ლექციის პროცესში გქონდეთ რაც შეიძლება ბევრი და მეც არ იქნება პრობლემა გავჩერდები და ჩავლებროთ ასე ვთქვათ დაგელაპარაკებით თქვენ კითხვასთან დაკავშირებით კარგით რაც შეეხება წერას და აი ამ წერის ხელოვნებას. დავიწყოთ ცოტა შორიდან, უფრო შორიდან, ვიდრე თქვენ წარმოგიდგენიათ და დავიწყოთ არალაკონიურობით. თავდაპირველად მოგეხსენებათ, რომ ევროპული ცივილიზაციისთვის, ასე ვთქვათ, დასავლური ცივილიზაციისთვის, დღესაც ეს ძალიან დამახასიათებელი თვისება, ბუნებრივი არის დიდი ტექსტები. განსაკუთრებით ეს არის ანტიკურ სამყაროში, ხო, განსაკუთრებით ეს არის შუა საუკუნეების სამყაროში, არა? შუა საუკუნეების სამყაროში საერთოდ წერა იქცევა ერთგვარ თანამედროვე ვერსიით თუ ვიტყვით, სერიალების გადაღების ხელოვნებად, იმიტომ რომ იქ გაუთავებელი ამბები ხდება, რომელსაც
შეიძლება საერთოდ არ კონდეს არც ერთს დასასრული, ხო? დასასრული შეიძლება იყოს, რომ შეერაზა და შემოათენდა და მორჩა და მერე გაგრძელდება სხვა ამბავი, მერე კიდე სხვა ამბავი, რომელსაც რეალური კავშირი შეიძლება ეს 1-4 ამბის წინანდელ ამბავთან საერთოდ არ კონდეს, რა. ძალიან კარგი. როგორც გითხარით, დავიწყოთ ცოტა შორიდან და ვილაპარაკოთ წერის ხელოვნების კუთხით, ვილაპარაკოთ, შევადაროთ ერთმანეთს, ძველი სამყაროს, რამდენიმე დიდი ავტორი, მაგალითისთვის. მაგალითისთვის ავიღოთ ჰომეროსი, ან ვირგილიუსი და შევადაროთ ერთ ძალიან კარგ და ცოტა ხულიგან კაცს, როგორც იყო პლუტარქე. ჩვეულებრივ, როცა ამას ლექციაზე უყვებით ხოლმე, სიტუაცია არის ესეთი, რომ კლასიკურ წერაში არსებობდა მხოლოდ ერთი მეთოდი წერისა. და ეს ერთი მეთოდი გულისხმობდა თავის თავში შემოქმედებას. დებით? ახლა ჩვენ უნდა განვმარტოთ, რას ნიშნავს სიტყვა შემოქმედება. ეს არის სამყაროსთან და საკუთარ ამბავთან, ანუ ამბავთან რომელსაც წვევით, დამოკიდებულების სრულად სპეციფიური ფორმა. ანუ, როცა თქვენ ამბავს იგონებთ, იგონებთ ამბავში ყველაფერს. აბსოლუტურად ყველაფერს იგონებთ. დაწყებულს ქუდის, არ ვიცი მე მითი რა ქვია, ბაფთით, დამთავრებულს ფეხის ზომით. სად ეძინა, რას ჭამდა, როგორ სუნთქავდა, აი თქვენ რო ოდისეა წაიკითხოთ მაგალითად, აი ხა ჩვენ გვქონდა ოდისეაზე ლექცია, ოდისეა რო წაიკითხოთ, შეიძლება შოკში ჩავარდეთ. მთელი ტექსტის განმავლობაში, რომელიც დაახლოებით ქართული თარგმანი სადღაც 280 გვერდია, ალბათ 150 გვერდის განმავლობაში პერსონაჟები ჭამენ. და ბანაობენ. დანარჩენი ამბავი კი იქ ვიღაცეებს ხოცავენ, ვიღაცეებს ცხრებს პარავენ და სხვა. ებით, ოღონდ ეს ჩვეულებრივად კი არ არის აღწერილი, რომ აი ოდისევსმა და ვიღაც მენელაოსმა დაждენ და ჭამეს, არა? რა ჭამეს, რამდენი ჭამეს, როგორ შემოიტანეს, რაზე ეწყო, რაში ელაგა, რა ესხა, რაფერის იყო, საიდან იყო მოტანილი. აი იმ მომენტშიც კი, ზუსტად ამ ეპიზოდზე ვიყავით, იმ მომენტშიც კი, როდესაც ამან რა ქვია, ციკლოპმა უნდა შეჭამოს ოდისევსის თანამ ისინი რა ქვია, თანა მგზავრები. ავტორს არ ეზარება ყურადღება შეაჩეროს იმაზე, როგორი ღვინო ჰქონდა თან ოდისევს. საიდან ჰქონდა ეს ღვინო მოტანილი, როგორი გემო ჰქონდა მას და რაში ესხა. დებით? ანუ ეს არის კლასიკური დამოკიდებულება საკუთარ ამბავთან, სადაც ყველაფერი არის მოსაგონებელი და თქვენი მოსაგონებელი. ესე გრძელდება რაღაც უზარმაზარი პერიოდი, ესე იწერება არგონავტიკა, ესე იწერება როგორც გითხარით ოდისეაც, ესე წერს ესქილეც, ესე წერს სოფოკლეც, ყველანი ესე წერენ. მაგრამ სამყაროში მეორე მოდის, როდესაც სრულდება უკვე ნენელა ანტიკური ეპოქა და გადავდივართ ასე ვთქვათ რომაულ ეპოქაში, სამყაროში მოდის კაცი, რომელიც აღმოაჩენს სრულიად უნიკალურ ხერხს წერისას. და დაახლოებით ჩამოაყალიბებს ესეთ იდეას, რომ არავით არის საჭიროება ამბის მოგონებისა არ არსებობს. რომ იმისათვის, რომ იარსებოს ამბავმა, სრულიად საკმარისია, რომელიმე, თუნდაც თქვენი სიტყვებით თუ ვიტყვით, უბანძესი ისტორია, მოყვეთ ადამიანურად. მაგალითად, აი თქვენი აზრით, როგორ შეიძლება დაწეროთ, რა ფრაზა შეიძლება დაწეროთ, თქვათ, ციცერონის ბიოგრაფიის დაწერისას? როგორც ამას პლუტარქე შევა. აი რა შეიძლება მოყვეთ ციცერონზე? როგორ შეიძლება დაიწყო ტექსტი? ამბავი ციცერონის, რა. ბევრნაირად ალბათ, ხო? შეიძლება დაწეროთ, რომ ეს იყო დიდებული ორატორი, არაჩვეულებრივი და ინტრიგანი პოლიტიკოსი, რაღაცა ძალიან გავლენიანი საზოგადო მოღვაწე. პლუტარქე როგორ წერს იცით? ციცერონის დედაზე ამბობენ, ბევრი საყვარელი ყავდაო. დაუკურდით ფრაზის სტრუქტურას. პლუტარქი არაფერს არ ამტკიცებს. მონაწილეც კი არ არის ამბისა, რომელსაც გიყვებათ. დებით? ამბავს ქმნის ისე, როგორც ბაბუა ბუხართან მოუყვება შვილიშვილს. ან მაგალითად. აი ესე. აღწერს რაღაც თუ არ ცდები ერთ-ერთი ბერძენის სარდლის ბიოგრაფიას. ნეკარი ესეთი ფრაზა, ხო შეიძლება ყველაფერი დაწერო. სამ სარდალზე ომები მოიგო, რაღაცა გამოიმარჯვა დებატებში, ან არ ვიცი რა, რაც გინდათ. ეს წერს ესეთ რამეს, რომ ეს ვიღაცა კაცი, ვინც არის ბერძენი. მიდიოდა გზაშიო, რა. ხიძე გადასვლისას ვირი გაუჯიუტდა. დებით? არაფერს არ ყובה. რეალური ამბავი ამაში არა, რეალური ამბავი არის, რომ იქ რაღაცა თვალი გამოთხარეთ ციკლოპს. რეალური ამბავი არის, რომ ტროას ცხენი გავაკეთეთ, დებით?
რეალურ ამბებს ყובה ჰომეროსი. როდესაც ოდისეაში ვთქვათ, ისა რა ქვია, როდესაც ოდისეაში აღწერს ამბავს, როგორ გადარჩნენ იმაში ცხენში ჩამჯდარი გმირები. როცა ელენე დადიოდა გარშემო და ეძახდა, გახსოვთ ხო, ეს ჩემს სტუდენტებს ნახსოვთ. ეძახდა თითოეულს თავთავისი სახელით. და ყველას რო გამოპასუხება უნდა, იმიტომ რომ თავიანთი ცოლების ხმები ესმით იქ გამოკეტილებს. და ერთადერთი ჭკუაზე დარჩება არის ოდისევსი და იქ დეტალურად არის აღწერილი, როგორ ეძგერება ოდისევსი ერთ-ერთ მეგობარს თავისას და როგორ ააფარებს პირზე ხელს. და როგორ უჭირავს ესე გაკოჭილი და პირზე ხელაფარებული, სანამ ელენე არ გაშორდება ცხენს და ესენი არ დამშვიდდებიან. ეს არის შემოქმედება. ის, რასაც პლუტარქე ამ აკეთებს. ამას, ასე ვთქვათ, გადატანითი მნიშვნელობით, ბრჭყალებში ჩასმით. ამას თხრობას ეძახიან ხოლმე. პლუტარქე გამოვიდა შემოქმედი მწერლის პოზიციიდან, დებით, და გადაინაცვლა თხრობელი მწერლის პოზიციაში. გახსოვთ ალბათ არა ეს ილიადა როგორ არის აღწერილი, რომ ვიღაცეები შემოესივნენ ეს იმას რა ქვია 9 წელი თუ 10 წელი იყო ბრძოლა, ხო, მერე ცხენი გააკეთეს და აქციეს, ამაზე არის უზარმაზარი პოემა. ერთ-ერთი ქალაქის აღებასაც აღწერს აი ესა რა ქვია პლუტარქე. તો აღწერს დაახლოებით ესეთი სიტყვებით. ნუ არა უკიო, ომი კონტა, დიდი ომი კონტა. ჩვენო ალყადო ადექითო, ჩვენო კარგად ვიბრძოთ, ისინიც კარგად იბრძოდნენ, რა ჯობია, მაგრამ ვიბრძოდით. უნდა არ აღწერს იქ ფარზე რა ეხატა შუბზე ვინმის დაარჭო ეს შუბი, ხმალი ვის მოხდა, ის არის ვის ეძგერა და რაღაც ეგეთები. ბოლოსო ავიღეთო ქალაქიო. ხო შეიძლება მოაყოლო რომ აი ასე ჩვენ მაგრები ვართ ავიღეთ ქალაქი, ანუ. ხო არ გონიათ რომ ჩვენი ვაშკაცობით ავიღეთო ქალაქი. არაფერიო რა, ჩვენ ასისტავსო რომ ქალი უყვარდაო. ისე უბრალოდ ქალი იყო ერთიო რა. და ჩვენი ასისტავის საყვარელიც იყო. აღმოჩნდა რომ იმ ქალაქის მერის საყვარელიც იყო და გასაღები მოპარავ. დებით? ანუ თხრობის მანერა საკუთარ მონათხრობთან დამოკიდებულება არის სრულიად განსხვავებული. ვირგილიუსი როგორ წერს? ვირგილიუსთან იქ უნდა ჩავიდნენ მიწის ქვეშეთში, მამას ამბები უნდა გამოკითხოს, იმამამ უნდა უწინასწარმეტყველოს, მერე ის წინასწარმეტყველება უნდა ახდეს. პლუტარქეს ეგ არ აინტერესებს რა. პლუტარქესთვის, როცა ის პომპეუსის ბიოგრაფიას წერს, მთავარი არის ერთი სამ გვერდზე წერია თუ ხუთ გვერდზე წერია, როგორ ტკიოდა პომპეუს კუჭი. წარმოგიდგენიათ 2065 წლის წინ ვიღაცას ტკიოდა კუჭი. და დღეს ეს ლიტერატურაა. თან კლასიკა. აი ეს ზუსტად ეს. სამოქალაქო ომი, საბერძნეთის სამოქალაქო ომი, ნახევარი საბერძნეთი გაწყდა. ხო შეიძლება დაწერო, რომ რატო ებრძოდნენ ერთმანეთს. არაფერი პლუტარქე ამბობს, კი როგორ არა პოლიტიკური წინააღმდეგობაც იყო, მაგრამ თავარი ის იყო, რომ ორივე მხარის სარდალს ერთი ბიჭი უყვარდაო. აი, ესე დამთავრდა ომი. ამინ. ანუ სინამდვილეში პირველი იდეა, რაც მწერლებს განასხვავებს ერთმანეთისაგან, რაც ტექსტებს განასხვავებს ერთმანეთისაგან, არის თავად ავტორის დამოკიდებულება საკუთარ ტექსტზე. სანამ თქვენ წერას დაიწყებთ, სულ ერთია რა ზომის ტექსტ წერთ. აბსოლუტურად სულ ერთია. თქვენ უნდა განსაზღვროთ, რომელ როლში ხართ. თქვენ ხართ შემოქმედის როლში, სამცხოვრად უკეთესი სიტყვა, უფრო ზუსტი სიტყვა ქართულად ამისი არ ვიცი და არ ამგონი არ ამის შეესაბამებოდეს. შემოქმედის როლში ხართ თუ მთხრობელის როლში ხართ? დაბით ხო? ეს არის პირველი. მათ დასაწყისიდანვე უნდა განსაზღვროთ. შემდეგ იწყება უკვე თქვენი დამოკიდებულება სამყაროსთან. სანამ გადახვალთ პერსონაჟებზე, სანამ გადახვალთ უშუალოდ ამბის თხრობაზე, თქვენ უნდა გარკვიოთ, როგორ უყურებთ სამყაროს. რა გაინტერესებთ სამყაროში? დებით. ეს არის უმთავრესი. ამის მიხედვით იწერება თქვენი ტექსტი. ამის მიხედვით იწერება ნებისმიერი მოკლე შინაარსი, ნებისმიერი ნაწარმოებისა, რომელიც არ უნდა იყოს. ამას ლიტერატურაში ჩვენ აქცენტს ვეძახით. თქვენ უნდა განსაზღვროთ აქცენტები. იმის მიხედვით, რაზე გადაიტანთ აქცენტს, ტექსტის შინაარსი აბსოლუტურად შეიცვლება. სრულიად. მაგალითად. თქვენ თუ თქვა დავიღოთ არის ესეთი შუა საუკუნეობრივი პოემა სიმღერა როლანდზე. ანუ უკეთესი ავიღოთ, უფრო მაგარი იდეა. ავიღოთ ვეფხისტყაოსანი. ყველა მიცდეთ ხა სიმღერა როლანდზე არიცით. ამიტომ ძნელი იქნება ასახსნელად. ავიღოთ ვეფხისტყაოსანი. თქვენ ყველას გასწავლიან და ეს ესია, მართლა ესია.
რომ ვეფხის თაოსანი ეს არის აპოლოგია მეგობრობისა, სიყვარულისა და კიდე რაღაცეების. ძალიან პატარები ხარ ხარ სკოლაში ხო გავლილი ხარ ვეფხის თაოსანი ან გადიხართ ახლა ხო? ეს არის ძირითადი აქცენტი, ხო? ათანდილ თავს გაწირავს სტარიელისთვის, სტარიელი შეყვარებულია ნესტანზე და ესე იგი წუხს მის გამო და სხვა მრავალი. არა შესანიშნავი რაღაცეები, სულიად ბწკინვალე. მაგრამ მოდი შეცვალეთ აქცენტი. შეცვალეთ ის ხედვა სამყაროსი, რომელიც აქამდე ხედავდით ამ ტექსტს. აბსოლუტური სისულელე შექმნათ ხელში. განუ გამაოგნებელი სისულელე. წარმოიდგინეთ, ეს არის პოემა ქვეყნის შინაგან საქმეთა და საქმემისი რა ქვია, უშიშროების მინისტრის შესახებ, რომელიც საკუთარმა შეყვარებულმა 3 წლით გაუშვა, 1 წლით ადრე ნანახი, შორიდან ნანახი კაცის საპოვნელად. ხვდებით? ქვეყანას ვის უტოვებს, ჯარს ვის უტოვებს, რა ეშველება ამყოლ თუ არაფერს არაკეთებდა მინისტრი რატო იყო, თუ აკეთებდა სადმიდის. ხვდებით? აბსოლუტური სისულელე შექმნათ ხელში. სრული განუზომელი. შექმნათ აი ეს რა, ფეხებზე მკიდია მინისტრი, მეტი არაფერი. თქვათ, შეცვალეთ ხედვის კუთხე აი მეპიზოდში, როდესაც სტარიელი გახსოვთ ის ვეფხს რომ ეძგერება ხათ, ამას ხშირად ვიძახი ხოლმე და ჩემს სტუდენტებს ემახსოვრებათ. ჰა. შეცვალეთ ეს და კი, რა თქმა უნდა, ტექსტში ეს არის რაღაცა იდეალური სიყვარულის გამოხატულება, რა, მისი მონატრების. მაგრამ შეცვალეთ ჩეულებრივი ხედვის კუთხე და ხელში ზოოფილია შექმნათ. მარტივი ზოოფილია. ძალიან მარტივი. დავით. მე კიდე ერთხელ გეუბნებით, მთავარია რაზე გააკეთებთ აქცენტს. აა. თქვათ? უღამე გააკეთეთ, არ ვიცი. ზუსტად ესეა სიმღერა როლანზე, ზუსტად ესეა მეფე არტურის რაინდები. დავით. თელი შუა საუკუნეების, თელი რენესანსის პროზაისი. შეცვალეთ აქცენტი და ბოკაჩოს დეკამერონისგან ჩვეულებრივი პორნოგრაფია გამოვა. მე მგონი აქცენტი როგორც არ უნდა შეცვალოთ იმისგან, მაინც ხო პორნოგრაფია გამოვა, მაგრამ მაგას არ აქვს მნიშვნელობა. ერთი მხრივ მორალური და მეორე მხრივ ამორალური. მე ხო? შეცვალეთ აქცენტი დონ კიხოტში და თქვენ დაკარგავთ სერვანტეს. ჩვეულებრივად დაკარგავთ. ვის მიიღებთ დონ კიხოტისგან? იდიოტს მიიღებთ, ჩვეულებრივ იდიოტს. რომელსაც თავზე საღამური ქოთანი ახურავს და არაფერი მისაბაძი არ ჭირს ქვეყანაზე საერთოდ. როგორ შეიძლება მაგას მიბაძო? მაგრამ კლასიკური ხედვა როგორია ამისა? ასხური ხედვა ეს არის, ეს არის სიკეთე, ეს არის უძლური სიკეთე. და რომ ქვეყანაზე მხოლოდ იდიოტი, გიჟი, შეშლილი თუ იქნება კაცი, რომელიც სიკეთეს გამოეკომაგება. ხედავთ რამხელა როგორი განსხვავებული მასშტაბებია? სრულიად განსხვავებული. რადიკალურად განსხვავებული. მე გასაგებია, რომ რეალიზმში ეს ცოტა რთულდება, რაც უფრო 19 საუკუნეში გამოდივართ, იქ რთულდება ეს მიდგომები, იმიტომ რომ რეალიზმი როგორი რაღაცა იცით, რასაც ხედავთ ის არის რა. და ძნელია ეგ კუთხის შეცვლა, იმიტომ რომ იქ რაღაცები უნდა გაითვალისწინო, სოციალური პირობითობები, რაღაცა ფსიქოლოგიზმი და ძალი რიგი დეტალები რა. ამიტომ არის რომ დღეს თანამედროვე მწერლებს ძალიან უყვართ ან პოსტმოდერნი უყვართ ხოლმე როგორც წესი, რომელიც მაქსიმალურ საშუალებას იძლევა ასე თქვა კუთხის შეცვლისას, ან ძალიან უყვართ მაგიური რეალიზმი, რომელიც ასევე სრულად განუზომელი შესაძლებლობებით ხასიათდება ამ კუთხის შეცვლისა რა. კარგით. გადავინაცვლოთ აქცენტიდან კიდე ერთ დეტალზე, რომელიც თქვენ უნდა გამოგადგეთ ძალიან. დაიმახსოვრეთ რომ და დაიმახსოვრეთ ხა ესეთი ნათქვამია რა, ეს ხდება უკანასკნელი 2000 რაღაცა წელია. დაიმახსოვრეთ რომ არავინ თქვენ ტექსტს არ წაიკითხავს. ეს არის მოცემულობა. არავინ ქვეყანაზე არასდროს. უკონდ არსებობს ერთი თუკი. თქვენ შეულებრივად უნდა შეაბათ მკითხველი. სულ ერთია ეს თქვენი თემის გამსწორებელი იქნება, რაღაცა თქვენი პრეზენტაციის მომსმენი იქნება. აბსოლუტურად სულ ერთია ვინ იქნება. თუ სტუდენტი იქნება თქვენს ლექციაზე. თქვენ ჩვეულებრივად უნდა შეაბათ ისა. როგორ უნდა შეაბათ? ამისთვის არსებობს რამდენიმე მეთოდი. კლასიკური მეთოდი. ამისო მდგომარეობს შემდეგში, რომ თქვენ მას წინასწარ მოუყვებით, რის მოყოლას აპირებთ. ან რის დაწერას აპირებთ.
ყველა კლასიკური ტექსტი ასია დაწერილი. ოდისეას დასაწყისი არ დაახლოებით ესეთი ავტორი გეუნებად. მე ახლა მოგიყვებით იმ მრავალტანჯური კაცის ამბავს, რომელმაც აიღო ტროა დიდხანს იბორიალა მერე ღმერთებისგან დაშილმა ზღვაზე, გამოექცავი ვიღაცა ზოგიერთ ქალღმერთს და მშვიდობით მოაღწია სახში და სახში განსაცდელი დახვდა. ორჩ მეტი არაფერი არ არის ოდისეა, ეგ არის თავიდან ბოლომდე სულ. ზუსტად ესეა ვეფხისტყაოსანშიც. ვეფხისტყაოსანში შესავალში ავტორი გეუნებად. მე მოგიყვებით სამი გმირის ამბავს, რომლებიც შეყვარებულები იყვნენ და რომლებიც უცდილობდნენ დახმარებოდნენ ერთმანეთს. ხო, ეს არ ვეფხისტყაოსანი, კი ბატონო. ხო, არა, ეგ მე კიდე დანარჩენი სხვა ნაწილები აქვს, თქმა უნდა. მარტო ეგ არ ხდება ხო, პროლოგში. თქვათ, მაგალითად, თქვენ რომ აიღოთ, აი, ამას წინათ ერთი სამი კვირის წინ ჩემ სტუდენტებს წავაკითხე დეკამერონი. ნუ ისე მოხდა რომ აღდგომას დაემთხვა, ხა სპეციალურად არ იყო ესე, მაგრამ ესე დაემთხვა და გავაფრთხილე რომ სულ არ წაიკითხოთ მეთქი, წაიკითხეთ ნაწილები. იქ 10 ნაწილად იყოფა და სხვა და სხვა. და როგორ არის ისეთი ხა? სანამ ამბავი დაიწყება, სანამ თავად ნოველა დაიწყება, 100 ნოველის განსხვავებით. სანამ ნოველა დაიწყება, ნოველის შესავალში არის ერთგვარი ანოტაცია. სადაც წერია რომ აი ეს მდელი გაიცნობს ამას, ეს კაცი მოკლავს ამას, ეს ქალი უღალატებს ამას, ბოლოს ამ კაცს მოუვა ეს. მორჩა. დანარჩენი მე თუ დაგაინტერესებს მე მოყვები ამას. რა არის ცით ესეა სხვა შორის დაწერილი, დავით ყდიაშვილი იყო ესეთი არაჩვეულებრივი ქართველი მწერალი, არ ვიცი გაგიათ თუ არა, ესე არის დაწერილი მისი ავტობიოგრაფიული რომანი ჩემი ცხოვრების გზაზე. ეს ალბათ უკანასკნელი მოხიკანი იყო ეგრე წერის. რომ მის მერე მე არც კი შემხვედრია ქართულ ლიტერატურაში ხო საერთოდ, მაგრამ ისეც არ შემხვედრია მაინც და მაინც მაგ ტიპით, მაგ სტილით დაწერილი ტექსტები. საქმე იმაშია, რომ კლასიკური სამყარო, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი წერისათვის, კლასიკური სამყარო, კლასიკური მწერლობა არ ცდილობს თქვენ მოგიყვეთ ის ამბავი, რომელიც უკვე არიცით. დებით? ეს ძალიან საინტერესო დეტალია. ანუ კლასიკური ლიტერატურა გულისხმობს თქვენთვის იმ ამბების მოყოლას, რომელიც თქვენთვის ხო არ წერს, ეხა ის წერს თავის თანამედროვე ადამიანებისთვის, ხო ესეა რა? რომელიც მისმა მკითხველმა უკვე იცის. ლეილის და მაჯნუნის სიყვარულის ამბავი, არ თუ აღწერები 200 ვერსია. ხო შეიძლება იმ დანარჩენ 199 პოეტს სხვა რამე დაეწერა და ლეილი და მაჯნუნი არ დაეწერა. არა, ისინი წერენ ლეილი და მაჯნუნის ამბავს. ვეფხისტყაოსანს რო ნახოთ რამდენი გაგრძელება აქვს, შეიძლება ტვინის სისხლი ჩაგექცეთ. არის ამბები მათი შვილების მეგობრობის, იმ შვილების მეგობრების. დააწერე რა ცალკე რომანი რა, ცალკე პოემა დააწერე. რა საჭიროა ეს ვიღაცა შენი პერსონაჟი? არა. იმიტომ რომ შუა საუკუნეებში მოთხოვნა არის ესეთი. მე უნდა მოგიყვეთ მხოლოდ მე რა მწერალმა უნდა მოგიყვეთ მხოლოდ ცნობილი ამბავი. იმიტომ რომ მკითხველი თქვენგან ელის არა უცნობ ამბავს, არამედ ცნობილი ამბის ახლებურ ინტერპრეტაციას. მხოლოდ და მხოლოდ. ეხა რატო გეუნებით ამ ხერხს და რატო არის ეს ხერხი ძალიან მნიშვნელოვანი? თანამედროვე ლიტერატურის ერთი ნაწილი ამ ხერხს გამოიყენებს სათავისოდ და მასზე იქნება დაფუძნებული პოსტმოდერნიზმის, ანუ დღევანდელი ლიტერატურის ერთ-ერთი წამყვანი ხაზის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. რომ თქვენ შეხება გექნებათ მხოლოდ ცნობილ ტექსტებთან. მხოლოდ ცნობილი ტექსტების პერსონაჟებთან და მათი ამბების ინტერპრეტაციასთან. მაგალითად, ამოთხრობასაც ხშირად ვყვები ხოლმე, ქართულ ლიტერატურაში არსებობს ესეთი ტექსტი: ჰომსის საშაქრე. ეს მოთხრობა არსებობს, არაჩვეულებრივი მოთხრობა თავისთავად. ეხლა დაახლოებით მოგიყვებით ჰომსის საშაქრეში რა ხდება. ჰომსის საშაქრეში მთავარი პერსონაჟი გახლავთ შერლოკ ჰომსი. სიუჟეტი არის ესეთი, რომ შერლოკ ჰომს მოიტაცებს ალექსანდრე ყაზბეგის მამა და ყავს ჩაკეტილი თავის კოშკში. შერლოკ ჰომსი გაუგზავნის წერილს უოტსონს, უოტსონი ჩამოდის, გზაში გაიცნობს ალექსანდრე დიუმას. ჩამოდის იმაში, რა ქვია, ლარსის გამშვე პუნქტზე. იქ გაიცნობს ილია ჭავჭავაძეს და ალექსანდრე ყაზბეგს, გაიცნობს იმ რუს ოფიცერს, რომელიც იქ არის. და უოტსონი, ილია ჭავჭავაძე და ალექსანდრე ყაზბეგი ერთად გეგმავენ, როგორ მოიტაცონ შერლოკ ჰომსი და გაანთავისუფლონ. დამით? არა, აგაგი არ მოდის. მაგრამ ყველაზე უფრო ისეთი ჩემთვის საყვარელი ეპიზოდი აქ ისაა, რომ ეს ყველას გახსოვთ, არა, ბუზების ეპიზოდი საშეკრეში, რომ ბუზეს ამს შერლოკ ჰომსმა რო ასწავლა. ტექსტი ესეა, რომ ის ასწავლა შერლოკ ჰომსმა.
Omar dinare izaqis rom mekhumrobit vas sareoda ravchot seriozlot tu gaaketebdav. Amin. Ogon am tekstis teli khibli mdgomareobs imashi rom ik arsad pirdapir ese tavidan ro kitkhulop ra arsad arceria rom ეხა თქვენ ხომ მიხვდით მინიშნეებს იქ ზავრის წერილები, ალექსანდრე ყაზბეგის ბიბლია, ის არის რა ქვია, ბიოგრაფია, ალექსანდრე დიუმას კავკასია. დაბინ, ანუ მე ნელ-ნელა რო კითხულობ, იქ ხვდები, რომ უიმე ეს ხო სადღაც იყო. აი მაგალითად ესეთი, იქ უოტსონი ჩამოდის და ალექსანდრე ყაზბეგს ხვდება და ალექსანდრე ყაზბეგი და არიცის რა ენაზე დაელაპარაკოს და ლაპარაკობენ ფრანგულად. და ეს უოტსონი გადარეულია ინგლისურად ელაპარაკება კიდე და გადარეულია როგორო თქვენო ამთაშიო და ალექსანდრე ყაზბეგი ეუბნება როგორო ჩვენთან ყველა მწყემსმა იცის ფრანგული და ინგლისური. ანუ ეს ცნობილი ხუმრობა გახსოვთ ალექსანდრე ყაზბეგის ბიოგრაფიიდან, რომ აი ეს სადღაც ვიღაცები რო შეხვდნენ თითქოს რა. აი ესეთი ამბავი ხო? აი ეგ არის კიდე, რომ მისი რა ქვია, ო, კიდე ერთ დეტალს მე სხვა დროს კი არა და ლექციის სხვა ნაწილში გეტყვით ამ მოთხრობიდან ასევე. ო. ესე იგი, ეს არის როგორ გითხრათ, ნაცნობი ტექსტების მოყოლის ხელოვნება. დაბინ. ეს არის ინტერპრეტაცია თხრობის ის მანერა, რომელიც ძალიან გავრცელებული იყო შუა საუკუნეებში. ძალიან გავრცელებული იყო ცოტა სამხრეთულ რენესანსში და ისე რენესანსშიც პრინციპში, იმიტომ რომ აი შექსპირიც კი როცა თავის დრამებს წერდა რა, ის ორიგინალურ ამბებს არ იფიქრებდა ხოლმე. ბოკაჩოს დეკამერონში ერთი 4 ჯერ შეგხვდებათ რომეო და ჯულიეტა. ერთი 4 ჯერ ალბათ, თუ მეტ ჯერ არა. ძალიან გავრცელებული უკიდურესად ტრივიალური ისეთი სიუჟეტები. ანუ თავარი არის როგორ გადმოსცემას. უფრო მეტიც შექსპირის ჰამლეტი, აი ხო იცით შექსპირის ჰამლეტი ხო გაგიგიათ რა? ისიც კი არ არის ორიგინალური სიუჟეტის მქონე. წარმოუდგენლად დიდად არის დავალებული ესქილეს ორესტიასაგან. პირდაპირ არის აღებული ყველაფერი. მამტარი მამაც, მოიმისი რა ქვია, გათხოვილი დედაც, დედის საყვარელიც კი, რომელიც ამავე დროს მამის ძმა შეიძლება იყოს. უბრალოდ შვილი არის გამოცვლილი რა. სხვანაირი შვილი მან იცის, რომ ეგ ორესტე არ უნდა იყოს და უნდა ყავდეს. დაბინ, ანუ ჩვეულებრივი დამოკიდებულება, ანუ ნუ შეგაშინებთ მე ამის თქმამით რა. შემდეგ რო წერდნენ, არა, შემდეგ სტილისტურად ბაძავდნენ იქ. არა, სტილს არ გულისხმობ ამ შემთხვევაში. გულისხმობ შინაარს. იქ იყო იოსებ თბილელი, რომელიც გიორგი სააკაძის ამბავს წერდა, ხო, იყო ერთი არაჩვეულებრივი კაცი, რომელსაც ძალიან სასაცილო სახელი და გვარი აქვს, ფეშანგი ფაშვი ბერტყაძე. მაგრამ ძალიან კაი კაცი იყო, არაფერს არ აშავებ და წერდა როგორ შეეძლო. ფეშანგი ფაშვი ბერტყაძე არის ესეთი შვენიერი ქართველი ძველი პოეტი. ამიტომ იქ იყო რაღაცა ძალდედამთილიანი მაგალითად ესეთი პოემა აქვს ქართულ ლიტერატურაში. ხო? მე არის, კი, ბესიკის დაწერილია შვადაშორის. ერთ დღეს რო წერდა ხოლმე იმას, რა ქვია, რაღაც წანისის ომი კი არა, ასპინძის ომს მეორე დღეს წერდა ძალდედამთილიანს. ორივე ის პოემა. არა, ეს სხვა ლაპარაკის თემა, ამიტომ დღეს ეს ჩვენ არ გამოგვადგენ. ეს არის ერთი დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, წელობასთან. მეორე დამოკიდებულება არის ის დამოკიდებულება, რომელსაც თქვენ უკეთესად იცნობთ. დაბით. ეს არის რაიმე ორიგინალურის, რაიმე აქამდე არ თქმულის და არ გაკეთებულის გამჟღავნების სურვილი. ხო? ასე წერს თქვა ბალზაკი, ასე წერს სტენდალი, ასე წერს, არ ვიცი ვინა, თომას მანი. დაბით. ეს არის ის მწერლობა, რომელიც ესე წერს სარტრი. ესე წერს ვინ გითხრა, თემინგუეი. ხო? ის დიდი მწერლები, რომელიც თქვენ კლასიკად მიგაჩნიათ, პრინციპში ასე წერენ. ისინი ეფიქრებენ ორიგინალურ სიუჟეტს, ორიგინალურ პერსონაჟს, რომელსაც რა თქმა უნდა მსგავსი სახეები ყავთ, მაგრამ ზუსტად არასდროს არ იმეორებენ. ძმები კარამაზოები მაგალითად შეუძლებელია გამეორო, არა? კი, მას თავისი წინასახეები ყავს, რა თქმა უნდა, და გაგრძელებები ყავს, მაგრამ ეს წინასახეები და გაგრძელებები სხვადასხვა რამეა ახლა. ევოლუციის თეორიის მიხედვით, როგორც მე ვიცი, ჩვენ ცოტა ვენათესავებით იხვნის კარტას, ხო? ხო? მაგრამ ხო არ შეიძლება ჩვენ და იხვნის კარტა, ასე ვთქვათ, რაღაც აზრით, ხო შეიძლება რაღაც აზრით ერთად არ დაუჯგუფდეთ, ასე ვთქვათ. ხო? ჩვენზე სხვა გვარად ილაპარაკოს, ვიღაცამ ვინც ლაპარაკოს და იხვნის კარტაზე სხვა გვარად. ხო? ეს არ ჩვენ გვაქებს, რა თქმა უნდა, და არც იხვნის კარტას ამცირებს. უნებრივია, ხო, ცხადი. ანუ ორიგინალური სიუჟეტი პრინციპში არის ის სიუჟეტები, რომლებიც თქვენ იცით. ყველა ის მოთხრობა ქართულ ლიტერატურაში, რომელსაც სწავლობთ, ყველა ის მოთხრობა, ან რომანი, რომელიც გაგიგიათ,
თქვათ 19 საუკუნიდან ყველა თუ არა უმრავლესი მაინც ხო უდიდესი უმრავლესობა მაინც ყველანი წარმოადგენენ ორიგინალურ თქვათ სამყაროსთან ორიგინალური მიმართების პირმშოს არსებობს კიდე როგორი რაღაცა იცით როდესაც ასე თქვათ შვალედური ნაწილი შვალედური ძალიან იშვიათია იმიტომ რომ ძალიან დიდ ოსტატობას მოითხოვს რა აი მაგალითად ყველამ ვიცით რომ სამი მუშკეტერი ეს არის შვალედური ორიგინალური ასე თქვათ წარმოსახვის ნაკოფი ხო შვალედური ორიგინალურის მაგრამ როგორ შეიძლება ავტორმა იგი აქციოს არაორიგინალურად დასაწყისშივე, სხვა შორის მეორე გვერდზევე თუ არ ვწდები, ავტორი სრულად მიზანმიმართულად საკუთარ ტექსტს აქცევს, საკუთარ გამონაკონს აქცევს არაორიგინალურ გამონაკონად. არ ვიცი შემიჩნევია თუ არა ეს. იქ არის ეგეთი ფრაზა. დავხატოთ ჩვენი გმირ, ნუ დარტანიანის პორტრეტი კალმის ერთი მოსმით. წარმოიდგინეთ დონ კიხოტი ოღონდ 18 წლისა. და ტექსტი, რომელიც მთლიანად მისი მოგონილია, უცებ იქცევა აბსოლუტურად სხვა ტექსტის ნაწილად. ვეით, ახლა ამაზე ლაპარაკი რატომ და როგორ და რანაირად ძალიან შორს წაგვიყვანს რა. ამიტომ არ გვინდა. მოკლედ, დაიმახსოვრეთ ეს ორი მიმართება. Ну შეგეშინდებათ თქვენს ტექსტებში ახლა რა ახოთ. რაღაცა ძველის გამოყენებისაც, იმიტომ რომ იმის გაკეთება შეიძლება ძალიან თავისუფლად, სრულიად თავისუფლად და შეიძლება რაღაცა ორიგინალურის მოფიქრებაც, რასაკვირველია, რომელიც როგორც ამბობენ თანამედროვე სამყაროში ძალიან ძნელი. კარგი. ეხლა გადავიდეთ თავად ავტორის დამოკიდებულებაზე საკუთარ ტექსტთან. დამოკიდებულება არსებობს ბევრნაირი. პირველი. ეს არის სრულიად სერიოზული დამოკიდებულება. სადაც თქვენ მთელი სერიოზულობით ყვებით ამბავს, რომელიც გინდათ რომ გაუზიაროთ ხუებს. ან შეაგონებთ მორალს, რომელიც შეაგინდათ, ასე ვთქვათ, გადასცეთ ხუებს. ამიტომ, ანუ ერთი სიტყვი ტექსტი, სადაც ყველაფერი სრულიად სერიოზულად წერია. სრულიად სერიოზულად და მორალურად. ეს თარ ლიტერატურის ძალიან დიდი ნაწილი. იგივე ოდისეა, ილიადა, ბალზაკი და სხვა. მეორე ნაწილი, ასე ვთქვათ, ლიტერატურისა. როდესაც ავტორი, ნებისმიერი ვინც არ უნდა იყოს, ისა არასერიოზულად ეკიდება საკუთარ ტექსტს. ანუ ტექსტშივე დასცინის, როგორც იმ პერსონაჟს, რომელიც გამოყავს, ასევე დასცინის თავის თხრობასაც. მაგალითად. და იმ ამბავსაც, რომელიც უნდა რომ გადმოგცეთ. მაგალითად. აი წეგან რომეო და ჯულიეტა ვახსენებთ, თუმცა ბოკაჩოს რომეო და ჯულიეტა, ხო? იქ არის ეგეთი სიტუაცია. Ну, классикурат შეულებელ ბიჭს უყვარს გოგო, გოგოს უყვარს ბიჭი, როგორც ხშირად ხდება ხოლმე მოკლედ ეს საზოგადოება არის წინააღმდეგი ესე იგი ამათი სიყვარულის, ამათმა არიციან რა ქნან და გადაწყვეტენ რომ თავები დაიხოცონ. თავისთავად ორიგინალური გადაწყვეტილება, მაგრამ მაინც. გადაწყვეტენ რომ თავები დაიხოცონ, შეთანხმდებიან ესეთ რამეზე რომ აი ქალაქის გარეთ რო ხედგას, შუაღამის თვარე რო ამო აი იმ ხესთან ღამის 12 საათს და პირველ 15 წუთზე უნდა შეხვდეთ ერთმანეთს. აუცილებლად შენ წამოიღე, საწამლავი მეც წამოიღე. საწამლავს, საწამლავს დავდგეთ ერთად, დავლიოთ და დავიხოცებით. სხვადასხვა ვერსიაში სხვადასხვანაირად არის, მაგრამ ნუ დაუშვათ ახლა ის ვერსია, სადაც ორივე მიდის იმ ხესთან. მივიდნენ ისინი ხესთან, იქ უკანასკნელი ჩახტება რა თქმა უნდა, რომ აჰ, იმ ქვეყნა ჩავყტები ბოროტი ხალხი, როგორ არ გვაცლიან. და ეს ისა რა ქვია? ეს გოგო როგორც ეს პირველი, როგორც აიღებს დალებს და დაეცემან და მოკდება ბიჭი, დახედავს და ახარ დალებს. აგენ ხო მორალი არ გამოდის. თებით ხო? აგენ ხო შეუძლებელია მორალი რომ მარადიული სიყვარულის წამდე თუ არ რას გვეუბნება ავტორი? რა უნდა ჩვენგან? არაფერი არ უნდა სინამდვილეში რა. ის უბრალოდ დასცინის როგორც საკუთარ თხრობას, ნუ იმ კონკრეტულ შემთხვევაში გულუბრყვილობას და სისულელეს ადამიანებს, მაგრამ ანუ როგორც საკუთარ პერსონაჟებს, ისე საკუთარ თხრობას, თორე პატივისცემა საკუთარი თავის პატივისცემა კაცმა ასე რანაირად შეიძლება დაამტოროს სიყვარულის ამბავი, ხო? სხვადია, დამერწმუნეთ მას შეეძლო გაცილებით უფრო დრამატული ამბები მოეგონებინ. ან იგივე სიუჟეტი როცა ესენი გადაწყვეტენ რომ ახლა თავები კი არ უნდა დაიხოცონ, უნდა გაიპარონ. და ესეც ბოგაჩოს უწერია და ეს ქალი წავა იქ ისე ხესთან და ამბით სულ არ გაახსენდება რომ ღამის 12 საათზე ხესთან უნდა მივიდეს და ფრიად საინტერესო საკითხი არის დაკავებული სახში თვითონ.
და მეორე დილით რო გაიგვიძებს, რაღაცა დამავიწყდა იცადეს. და მერე ხდება რომ იქ ის ქალი ამ კვიც არაფერი არ მოსდის, ეგ არის ყველაზე მაგარი ამ ტექსტში რა, რომ ამას ვისაც დაავიწყდა არაფერი არ ემართება. Ну დაავიწყდა და მერე უიმე. Ну მეტი არაფერი და ის კი იმ ქალს ან გლები შეჭამენ, ან ყაჩაღები მოიტაცებენ და გაყიდიან, ან კიდე რაღაც უბედურება დაემართება აუცილებლად რა. ანუ ეს არის მეორე დამოკიდებულება, ხო, როდესაც ავტორი დასცინის როგორც საკუთარ სათქმელს, ისე საკუთარ პერსონაჟებს. ანუ დასცინის მასხრად კი არ იგდებს. იცინის ამ ამბავზე რა, ჩეულებრივად. აი მაგალითად, იგივე მოთხრობიდან წეღა რომელიც გითხართ ჰომსის საშეკრე, იქ არის ერთი ესეთი მომენტი. ნუ ჰომსი წერს უოტსონს წერილს, რა და ის ძელი წერილია, საკმაოდ ნახევარზე მეტ მოთხრობის ნახევარზე მეტი ნაწილი უჭირავს და იქ არის ეგეთი დეტალი რა, ანუ ჰომსი ხო წერს და ნუ პეტერბურგში ვიყავიო რაღაც რაღაცა ყובה და გამოს ეგეთ რამის რო პეტერბურგში სრულიად შემთხვევით შეხვდი არტურ კონან დოილს. როგორ მიყვარს მაკაცის დაწერილი მოთხრობები, ვერ წარმოიდგენთ. განსაკუთრებით ის მოთხრობები, რომელიც სპირიტიზმზე აქვს. ანუ თქვენ ხველოდებით რომ ეხა იტყვის რომ აი შერლოკ ჰომსზე და ჩემზე დაწერილი მოთხრობები, ან ამ სინამდვილეში არტურ კონან დოილს მართლა აქვს დაწერილი სპირიტიზმზე არაერთი რომანი. ეს არის მისი მას ორი დიდი რამდენიმე დიდი ციკლი აქვს და ნუ შერლოკ ჰომსის შემდეგ ყველაზე დიდი ციკლი რომელიც აქვს მისი შემოქმედებისა, ეს არის ეგრეთ წოდებული დაკარგული ქვეყნის ციკლი. ის პერსონაჟები რომლებიც დაკარგულ ის გაგიათ ხო სერიალი მაინც გაგიათ თუ წიგნი არ იცით. იქ რომლებიც მონაწილეობენ, მე მონაწილეობენ სხვადასხვა რომანში, სამი თუ ოთხი რომანია და იქ არის აი პროფესორი სამერლი გარდაიცვლება მაგალითად და იმ ქვეყნიდან რაღაცებს რო კარნახობს ამათ რო საქმე გახსნა. და მართლა სერიოზულად იყო გატაცებული. ანუ მე რას გეუბნებით რომ ამ დაცინვაში ყველაზე მთავარი ასე თქვა და მსმენელის მკითხველის დაბმის ყველაზე კარგი მეთოდი არის მოულოდნელობა. ამე? ჩვენ ხოლოდები რომ ის რო წაიქცა და მოკვდა ეს ეს დალევს ეხა და მოკვდება. ხო არ დალევს. ა იქ ის რა ქვია? შეხველოდები რომ იქ ის რო წავიდა ეს ბიჭიც მივან მეორე დღეს რო გაახსენდება, რაკნა ინერვიულებს? არა, არ ინერვიულებს. შეხველი რომ შერლოკ ჰომსი მომწონს კონან დოილის ნაწარმოთხრობებ, ელოდები რომ აჰა შერლოკ ჰომსი და არა, სპირიტუალისტური რომანები მოწონს თურმე. დამეთ. ანუ საქმე რაშია? რომ მსგავსი ასე ვთქვათ, ხუმრობა, მსგავსი მიდგომა საკუთარ ნაწერთან. დღეს ძალიან ფასობს. ფასობდა ოდესღაც ასე თქვათ, შუა საუკუნეების დასასრულს. ფასობდა სერვანტესის დროსაც, იმიტომ რომ მთელი სერვანტესი არის ეგ მე ჩემთვის სრულიად აუხსნელი მაზოხიზმია, ის იუმორი, რომელსაც დონ კიხოტი არის დაწერილი. ეს არის ჩვეულებრივი კლასიკური მაზოხიზმი. თქო რომ სერვანტესის ბიოგრაფია წაიკითხოთ, იმდენად გავს მის დონ კიხოტს, რომ მეტი არ შეიძლება. აი მაგალითად, დონ კიხოტში არის ესეთი ეპიზოდი, როდესაც სერვანტესი შედის საკუთარ ტექსტში და მისივე პერსონაჟი მას აკრიტიკებს. აი როგორ მოგწონთ ესე ჩემი წერილი სა მოთხრობის შიგნით არის რა და ესე უნება რომ პერსონაჟი ერთი რა. Ну ისო, არა, პირველი ტომი დონ კიხოტის, დონ კიხოტს კითხულობ, თუმცა მეორე ტომს რა. არა, პირველი ტომი დონ კიხოტის ძალიან კარგად დაწერა. ეს მეორე რას გავსო? არა, ტექსტი დასრულებული არ არის, ჯერ თხრობის პროცესია. შუაგული ტექსტია. დამეთ? ანუ თქვენ შეიძლება თქვენს ნაწერს მიუდგეთ სრულიად სერიოზულად. დაახლოებით ისე როგორც ილია ჭავჭავაძე უდგებოდა ამას, ან აგაგიწერეთელი უდგებოდა ამას, ან არ ვიცი. ან მიუდგეთ ირონიულად. დამეთ? ორივე, ანუ არც ერთი მხარე ამ შემთხვევაში ვერავინ ვერ გეტყვით, რომ ოფ ეს ესე არა და ეს ხვანაირად. ეს არის ძირითადი და ფუნდამენტური, ასე ვთქვათ, ზოგადი დეტალები, რომელიც თქვენ უნდა იცოდეთ წერასთან დაკავშირებით. ერთი ეს არის, რა თქმა უნდა, თქვენი დამოკიდებულება სამყაროსთან, ეს არის თქვენი პოზიცია, შემოქმედი კიდათ იყოთ თუ მთხრობელი, ეს არის თქვენი გადაწყვეტილება, როგორ მოყვებით ამბავს, სერიოზულად თუ არასერიოზულად, ხო? მაგრამ გარდა ამისა, არსებობს ტექსტის სტრუქტურა და არსებობს ის მარტივი ეშმაკობები, რომელიც ხშირად გამოგადგებათ თქვენი წერის დროს. ძალიან მარტივად გეტყვით. პრინციპში ძალიან რთული სანახავია მწერალი, რომელიც ერთდროულად კარგად, უბრალოდ ერთნაირად კარგად ახერხებდეს ტექსტის დაწყებასაც, თავად თხრობასაც და დასასრულსაც. ესეთი რამე ბუნებაში აი თიძე შეიძლება ჩამოითვალოთ. ვიღაცებს დასაწყისი გამოსდით კარგად და თხრობა უჭირთ, ვიღაცებს პირიქით. Ну დასასრულებისაც გამოსდის ეგ საერთოდ იშვიათობა.
ამისთვის არის ძალიან მარტივი რამე საჭირო. პირველივე ფრაზაში, განსაკუთრებით ეს გამოგადგებათ, ხო, სანამ ფრაზაზე გადავალთ. სანამ ვწეთ ამაზე გადავალთ, რა უნდა გითხრათ. რომ წერის დროს უნდა წარმოიდგინოთ ეგეთი რამე. ეს აუცილებელია. სხვანაირად ვერაფერს ვერ დაწერთ. ხენ ნაწერი ემსგავსება იმას ყოველთვე რომ მოდის ჩემთან ჟურნალში მოთხრობები. უამრავი და ენრაოდენობით. თქვენ უნდა წარმოიდგინოთ, ყველაზე რთული რა არის. თქვენ უნდა წარმოიდგინოთ, რომ ენა, რომელზეც თქვენ ფიქრობთ, რომელზეც მეტყველებთ, რომელზეც ტელევიზორს უყურებთ და სტატიებს კითხულობთ ინტერნეტში, ენა არ არის კომუნიკაციის საშუალება. ხვდებით რას ვამბობ? თუ არა. რა გასამხნევებელი იყო ერთი ხმა, ბიჭო. ხვდებით, ენა არ არის კომუნიკაციის საშუალება. ჩვეულებრივ სიტუაციაში. აი, მოადგილე მირეკავს სამშვიდი. ჩვეულებრივ სიტუაციაში ენას, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, ხო? ეს არის კომუნიკაცია, მხოლოდ და მხოლოდ. იგი დაცლილია, მთლიანად დაცლილია, აბსოლუტურად დაცლილია თავისი მიღმური მნიშვნელობისაგან. ჩვენ ვამბობთ სკამი. რასაც ნიშნავს სკამი? მაგიდა ვამბობთ, მაგიდა. ნიშანი. ნიშნავს ნიშანი. ჰა? უცხო ენაზე? არა, უცხო ენაზე წერა რთულია. საქმე იმაში გახლავთ, რომ წერლობისათვის ენა არ არის კომუნიკაციის საშუალება. ნებისმიერი ფრაზა, სადაც თქვენ ენას კომუნიკაციის მიზნით გამოიყენებთ, ჩათვალეთ, რომ ეს არის მკვდარი ფრაზა. ენა, ენის თეორიის რაღაც პატარა ნაწილის მიხედვით, არ მე ხა ჩემი მოგონილამის კი არ გეუნებით, ყველაზე უფრო ცნობილ აზრს გეუნებით ენის შესახებ, რაც კი არსებობს. რომ ენა არის არამხოლოდ კომუნიკაციის საშუალება, რა სიკვირული ის ასეთი არის. არამედ ის არის სამყაროს აღწერის მცდელობა. თქვენ როცა ამბობთ ქუდს, ქუდი არაფრით არ ნიშნავს მხოლოდ იმას, რაც მაგიდაზე დევს, ან სახში დაგჭათ თაროზე, ან კიდე რა. ქუდი, ეს არის კონკრეტული ყვითელი, წითელი, რუხი, შავი, არა აქვს ამას მნიშვნელობა. ოდნავ მომრგვალებული ან ოდნავ წაგრძელებული საგნის პირობითი სახელი. ებით? ო, კაი. პირობითი სახელი. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ნაწერში თავარი არის ფრაზა. სინამდვილეში თქვენი ნაწერიდან, თქვენ მიერ გადაღებული ფილმიდან ან ასე შემდეგ, დარჩება არამხოლოდ ხასიათები, ანუ არამხოლოდ პერსონაჟები, არამედ დარჩება ფრაზები. თქვათ, ყველაზე უფრო ტრივიალური და გაცვეთილი, არა, რომელსაც ყველა ამბობს ხოლმე ესეთ სიტუაციაში. ტომ, პასუხი არ არის. ტომ, პასუხი არ არის. სად დაიკარგა ეს ბიჭი? ეს არაფერს არ ნიშნავს. უფრო მეტიც, ცუდი თარგმანია. რუსულიდან არის თარგმნილი. ცუდი თარგმანია. მაგრამ ეს ფრაზა დარჩა. ან მაგალითად თქვათ ესე. ნებისმიერი, აი, იმისი რა ქვია, პირველი ფრაზა მარტობის 100 წელიწადის. ხო? რაღაც კედელთან დახვრეტის მონოლოგში მდგარი, რომ ბულენდია გაიხსენებს იმ დროს, როდესაც ეს მამა პირველად წაიყვანა კინოს ანახავთ. დევიდ ჰერბერტ ლოურენსის რომანი, ვთქვათ, ლედი ჩატერლის საყვარელი. ჩვენ ისე ტრაგიკულ დროში ვცხოვრობთ, რომ იძულებული ვართ არ შევიჩნიოთ ეს ტრაგიკულობა. დევიდ ფრაზა რა, ამ ფრაზას ვერაფერს ვერ უზამთ, ვერც დაჭრით, ვერც შეცვლით. შეცვლით და ყველაფერი დაგეკარგებათ. აბსოლუტურად ყველაფერი. ან ესე საქვეყნო ცნობილი ამბავია, რომ ნებისმიერმა ახალგაზრდა კაცმა თან გვარიანი შეძლების პატრონის თუა ცოლის შერთვაზე უნდა იფიქროს. ჯეინ ოსტინი. სიამაყე და ცრურწმენა. ამი ფრაზები ქმნის თქვენს ტექსტს. ფრაზები ქმნის ამბავს. იმიტომ რომ წეგარასაც გეუნებოდით, რომ სიტყვა მხოლოდ ინფორმაციის გაცემის საშუალება არ არის.
მას აქვს ჩვეულებრივი და კარგ სიტუაციაში, იდეალურ სიტუაციაში. მას აქვს თავისი ფერი, მას აქვს თავისი ფორმა, მას აქვს თავისი განწყობა. ამინ. და უფრო მეტიც, მას აქვს თავისი ტემპერატურა. ამინდი ტექსტში. ამიტომაც ყოველთვის ძალიან ბევრი ფიქრეთ იმაზე, ყველაზე მთავარზე რა. ფრაზაზე. განსაკუთრებით პირველ ფრაზაზე. და განსაკუთრებით ბოლო ფრაზაზე. აი თქვათ, დაახლოებით ესე მთავრდება არ ვიცი, რისხანების მტევნები წაკითხავ თუ არა ეს არის ზარმაზარი რომანი. მე ძალიან მიყვარს ფოლკნერს, არ უყვარდა, მე ძალიან მიყვარს და ამ ხელა წიგნი ეს თავში ჩაგარტყენ, შეიძლება თავი გაგიტყდეს იმ სისქე წიგნია. და როგორ მთავრდება? ჯო, რაღაც ყველაფერი ხდება შიგნით, თუ რამე შეიძლება მოხდეს და მთავრდება ესე, რომ ვიღაც ქალი ვაგონში არიან და ვიღაც ბომჟია ერთი. ბომჟი რა, შიმშილმა, შიმშილობა ყველანი და ამ ქალს ბავში მოუკვდება და რძიაწუხებს მკერდს. და ეს რა ქვია, ტყივას აშინავს. ეს ვიღაც კაცი გვერდზე წვერიანი კაცი, ნუ ის არის რა, ქრისტეს ამბის ასე თქვა გადააზრებული ვარიანტია სიტყვაში. და ეს ვიღაც წვერიანი განხთარი კაცი, რომელიც ხდება შიმშილისაგან, ნუ ეს დედა ეტყვის ამ შულს, რომ შენ იცი რაც უნდა ქნაო და ეს სწორედ ზრდასრულ კაცს ეს ახალგაზრდა გოგო აწოვებს. და ტექსტი მთავრდება ესე. ქალს სახეზე ისე რა ქვია, შვების ღემილი მოეფინა. და მორჩა. და მე როცა პირველად წავიკითხე ეს ტექსტი, გულწრფელად ფურცლავდი, რომ არ შეიძლება აქ დამთავრდეს ტექსტი. არ შეიძლება ტექსტი, სადაც არის ყველაფერი, ახალმოსახლეობა, შიმშილი, ეკონომიკური კრიზისი, დამთავრდეს ესე. გამოუგნებლად. ან განსაკუთრებით ესეთი დასასრულები უყვარდა ო ჰენრის. იმიტომ რომ ო ჰენრი რა თქმა უნდა იყო იმისი გენიალური ოსტატი, რაც უნდა გააკეთოთ ახლა თქვენ ზემოთ. და მას აქვს ესეთი მოთხრობა ერთი ალისფერი კაბა, სადაც უამრავი რაღაცა ხდება და ბოლოს არის ესე, რომ ეს ქალი რა წვიმაში ახალშეკერილი კაბით მიდის შობას, შობა კი არა და 25 დეკემბერს რა არის კაცო, ხო, შობის დღესასწაულზე მიდის სამსახურში, სადაც ფართი აქვს ერთგვარი და მიდის და ნუ ყველა წასულია უკვე რა, ეს უფროსი კეტავს კარს და ეს გოგო ამ კაცს ეპრანჭება ისე როგორც მისი უნივერმაღის ყველა თანამშრომელი. ხო და ეს ისა რა ქვია, გამოხედავს ამას და უი მე რა кайო, წითელი კაბა გაცვიაო. არის ფერი, როგორ მომწონს წითელი ფერიო რაღაცა. რატო არ იყავით დღეს? ანუ ეს რაღაცა ტყულს მოიგონებს რა, ამიტომ არ ვიყავი და. ნა ესე რა ქვია, როგორ მიყვარს ხალხო დამოუკიდებელი აზრი რო აქვს დღეს ყველანი ვინც იყვნენ მოდაში არის თეთრი კაბა და ყველას თეთრი კაბა ეცვა. თქვენ რო რა ყოჩა ხარ წითელი კაბა რო ჩაგიცვამთო რა. ყავაზე ყავა ხوار დაგველიაო. და ხო შეიძლება ხა გაგძელდეს რომ კი ან არა იცით რა დღეს საქმე მაქან, უიმე რა საკვირველია. არა. არ მახსოვს ახლა ამ ქალს რა ერქვა იმ მოთხრობაში პირობითად დაარქვათ ელისიან რამე ეგეთ. აა ელის სახე შეეფარკლო და ცხვირი დააცემინაო. ماشي წერია რა, არაფერი რა, მორჩა. მოთხრობა მორჩა. ნუ ცხვირი იმიტომ დააცემინა, გზაში ბევრი არა და თან ჟინჟვალდა და გაცივდა ეთყობა რა. მაგრამ თან ხო იცით რომ ცხვირი დააცემინა ნიშნავს თანხმობას რა. დაადასტურ არ განგიათ ეს ესეთი, ხო? აი ესე რა, არაფერი საკუთარ მოთხრობა შეიძლება მოექცე ესე. იმიტომ რომ ფრაზის გულისთვის ხდებით. ფრაზის გულისთვის. აა როგორ რამეა? ძით. აა არსებობს კიდე, აი, დღეს ვლაპარაკობდით ზუსტად ამაზე. არსებობს ცრუთა ტექსტები და არსებობს მართალთა ტექსტები. ისევე როგორც არსებობს ცრუთა ქვეყანა და მართალთა ქვეყანა. ცრუთა ქვეყანა პირობითად ეს არის ქვეყანა ქრისტიანობამდე. რელიგიური აზრით არ გეუნებით ამას. აა რატო იცით? იმძულ სამყაროში გადარჩენის მთავარი ხერხი არის სიცოვე. ტროასონს ბერძნები აიღებენ სიცრუით, მოატყუებენ იმათ. ოდისევსი გადარჩება სიცრუით, ხო, იქ პოლიფემს რომ მოატყუებს, არა? თვალს გამოთხრის მე გადარჩება. ყველაფერი ხდება სიცრუით. ყველაფერი აბსოლუტურად. აი ეც იმას რაღაცას მოპარავენ, მოპარავენ სიცრუით. გველეშაპს დაამარცხებენ, დაამარცხებენ სიცრუით. ხედავთ? თავი ის არის, გამარჯვებული არის ცრუთა ხალხი. ძალიან მაგარი ტიპები, ყველა ძალიან მაგარი ტიპები. არას ნაცარქექიები, რა, ჩოულებრივი ნაცარქექია, ხუთ კუნჭულა, ყველანი ეგეთები არის. ცრუთა ქვეყნის შვილები. ახალი ქრისტიანული სამყარო გულისხმობს მართალთა სამყაროს. დები? ანუ შუშანიკი, აბო, გრიგოლ ხანძთელი, ვინც გინდათ ნებისმიერი. ანუ სამყაროსთან მიმართებაც კი მართალთა. რაც უნდა მოინანიო, უნდა რა ქვია ამას? უნდა ესე რა ქვია, აღსარება თქვა, ხო?
ესენი ყველაფერი გულწრფელობასთან არის. ოდისევსისთვის რო ვინმე ეთქვა, რომ ახსარება თქვიო. ვერაფრით ვერ მიხვდებოდა რას ეკითხებოდით. ეს არც კარგი, არც ცუდი. შუშანი კი მაგალითად რომ ცრუთა ქვეყნიდან ყოფილიყო, როგორ მოიქცეოდა? დაბრუნდებოდა რა თქმა უნდა სასახლეში. აბორო ცრუთა ქვეყნიდან ყოფილიყო, რა თქმა უნდა დაინიშნებოდა ეგ თბილისში, სადაც ნიშნავდნენ. მერის თანაშემწედ თუ რა ნიშნავდნენ არ მახსოვს. კარგ თანამდებობაზე ნიშნავდნენ. მიიღებდა გარეგნულად მაჰმადიანობას, გულში დარჩებოდა ისევ ქრისტიანი. ასე მოიქცეოდა ოდისევსი. ამიტომ არის რომ მართალთა ქვეყანაში ყვანენ მოწამენი. ებინ? და ღირსეული ადამიანები. და ძველ სამყაროში ყვანან გმირები და გამარჯვებულები. ამინ. ამიტომაც ტექსტშიც არის ესე. არის ცრუთა ტექსტები და არის მართალთა ტექსტები. მართალთა ტექსტები ეს არის ტექსტი, სადაც თქვენ ცდილობთ გამოასწოროთ საზოგადოება. თქვენ ცდილობთ შეაგონოთ რამე საზოგადოებას. აი, ოთარაანთ ქრივი მაგალითად არის მართალთა ტექსტი. ამინ. მაგრამ ძალიან იშვიათად, თანამედროვე სამყაროში ძალიან იშვიათად. შეხვდებით ცრუთა ტექსტებსაც. ცრუ ტექსტი როგორი რამეა, იცით? აი მაგალითად, ჩვენში დღეს ჩვენს ლიტერატურაში ძალიან დაჩაგრული არის ეგეთი წიგნი, კონსტანტინე გამსახურდიას რომანია ვაზის ყვავილობა. და ნუ ქართული ლიტერატურაში დგანან და ესე ლანძღავენ, რომ როგორი ეს რას ქვია და ეს პოლიტიკური კონიუნქტურა. და თან უხერხულად, იმიტომ რომ ეხლა უხერხულია კონსტანტინე გამსახურდიას ლანძღვა, ხო რა სიკვდილი. ну их что-то рагацებს თუ გაიგებ მე მე ხვდები რომ ეს კლადესი არ არის როგორც ასე თქვა ერთი შეხედვით ჩანს მაგრამ ეხლა მე რატომ მოგიყევით ეს ამბავი მოგიყევით ფრაზის მნიშვნელობაზე იქ არის ერთი ესეთი ფრაზა სხვა ჯორჯ კონსტანტინე გამსახურდია ძალიან ეშმაკი მწერალი იყო დიდებული მწერალი უნდა ეშმაკი და იქ არის ესეთი თავარი პერსონაჟი ვინც არის მას ყავს თუ ასეთები ცოლის დეიდები რომელიც ნაწარმოებში უარყოფით პერსონაჟებად არიან გამოყვანილი და ნუ იქ მიდის რაღაცა მთელი დისკუსია რა საბჭოთა კავშირი ჯობია თუ ამერიკა ერთ-ერთ სცენაში და ეს სოლის დეიდა რომელიც ყველაზე უფრო წერვაქალია ვინც კი შეიძლება ტექსტში შეხვდეს უცებ სულად ესე ჰაერიდან ეუბნება ჩვენს ვახტანგს ესეთ პასუხს მე არ მჯერა ადამიანის რომელსაც ამერიკული კოსტუმი აცვია ამერიკული კალმის წერს და ამერიკას აგინებსო თებით სამას გვერდიანი რომანის შინაარსი როგორ ამოტრიალდა ალენ მარტივად. ამოტრიალდა ერთადერთი ფრაზით. ნუ გასაგებია რომ სხვა დეტალებიც არის, რომელიც მისი ბიოგრაფიიდან და ლანდეთა ლაციდან უნდა გაიგო და სხვა ადამიანები შეიცვლება ყველაფერი. მაგრამ აი ეს არის რა. აი ეს არის ფრაზა. არა პირველი ფრაზა, არა ბოლო ფრაზა, არამედ შუაში. სრულად, როგორ გითხრათ. მოულოდნელად გასროლილი რამ. რომ მე არ მჯერა ადამიანებს, რომლებიც ამერიკული კოსტუმი აცვიათ, ამერიკული კალმის წერენ და ამერიკას აგინებენ. მე მგონი ეს ფრაზა არ ძველდება. და არა მხოლოდ კონსტანტინე გამსახურდიას დროს შეიძლება და თქმულიყო. ეხლა ფრაზა შეიძლება ცოტა ზოგადი რამე იყოს. ყველა ფრაზაში, რომელსაც დაწერთ, არის ეგრეთ წოდებული მისათითებელი სიტყვა. ასაკუთრებით ეს ახლა პოეზიაში უფრო ნათლად ჩანს. ანუ სიტყვა, რომლის შეცვლის დროსაც თქვენი წინადადება კარგავს პეც, ხიბლს, შინაარსსაც კი ზოგჯერ. და ჩვენ აქ გაცნობიტებზე სულ არჩევთ ხოლმე ერთ ლექსს, რა. რაღაც ტარელ ჭანტურიას ერთ სულად არაჩვეულებრივ ლექსს, ახლა არ გავარჩევთ იმ ლექსს, ნუ გიშინე. იქ არის ეგეთი დასაწყისი, რა. კონიაკს დალევ მანგოს წვენს. აი ამ ფრაზაში კონიაკს დალევდა. კონიაკი რომ ამოიღოთ და სისხლიანი მერი ჩასვათ, ყველაფერი შეიცვლება. ან ცივი ყავარო ჩასვათ მანგოს წვენის მაგივრად, ასევე ყველაფერი შეიცვლება. ამით? ამიტომ დაუკვირდით. თანამედროვე აი ვინც ცოცხალი ავტორია, ვინც მოქმედი ავტორია, ყველაზე მეტად ფრაზისადმი და სიტყვისადმი დამოკიდებულება კარგად ჩანს გურამ დოჩანაშვილის შემოქმედებაში. ძალიან კარგად. მე არ მახსოვს, გახსოვთ თუ არა როგორ აღწერს გურამ დოჩანაშვილი ღვთისმშობელს. როგორ შეიძლება აღწერო ღვთისმშობელი მას მერე, რაც დახატა რაფაელმა. რაც დახატა გუდიაშვილმა. რაც გამოაქანდა კა მიქელანჯელომ, ან დახატა ტინტორენტომ, ხომ მე მიყვარს ტინტორენტო, არჩეულებრივი კაცი იყო დიდება. როგორ შეიძლება ასახო, ნუ რა, რაი როგორ? ფრაზა არის ესეთი და მოდიოდა, ნუ იგულისხმება რომ მოდიოდა ღვთისმშობელი.
მოდიოდა რა, ანუ მოდიოდა სიქსტის მადონა, მოდის, ო, ნუ აგორ, აი თაებრივად, არაჩეულებრივად, ბწყინვალეთ, გამაოგნებლად. როგორ მოდიოდა? აი თქვენი აზრით, როგორ შეიძლება მოდიოდეს ღვთისმშობელი? თქვით რა? გამოსთა ხო არ არის, ხო არ წერთ. ივარჯიშეთ, თქვით, როგორ შეიძლება მოდიოდეს ღვთისმშობელი? კი ბატონო, ჩქარაც. კი ბატონო, კიდე მოწყენილი, კიდე. Ну, ხვდებით ხო რაღაც არაორდინალურს გაგიტხებით, თორე მოწყენილი და ჩაფიქრებული შეიძლება მოდიოდეს, არ ვიცი, დედაჩემი სამსახურიდან. გეუბნებით რაღაც არაორდინალურს გაგიტხებით. სულიად ფანტასტიკურს, რომლის მოგონებაც შეუძლია, ბატონო? ქვენ მე მგონი ღვთისმშობლის ფრესკა კი არ გაქვთ ნანახი. ჰო. მითხო, ბატონო? არა უშარა გაქვთ წაკითხული და ზოგი წაკითხული გაქვთ და ითმენთ. არა. ეგ ჩაულებრივი იქნებოდა. არა, წაკვიძუ, არა. წერია ესე. გამიშოვა აქ ახლა მაგას, გაგვეგრძელდება ლაპარაკი მაგასთან დაკავშირებით. მე რდუნდა სახალხო ფრასასაც გეტყვი ერთს, ჯანშორისეს. წერია ეგრე. და მოდიოდა ღვთისმშობელი როგორც რომ თვითონ. თქვით? სულიად უმარტივესია. მაგრამ ძალიან მაგარია. აი ეს არის მოფიქრება. თქვით? აი ეს არის მოფიქრება. როცა შენ გადალახავ სივრცეს, გადალახავ ყველაზე ცართავ სახელს. თქვით? როგორ შეიძლება ერთი მარტივი სიტყვით გადაინახოს ყველაზე ცართავი სახელი? ამას თქვენ არავინ არ გთხოვთ, ცხადია. ეს იმ კაც შეუძლია მხოლოდ, რომელიც თითქმის აღარ წერს. და რომელმაც რაც ძოდა დაწერა მე მგონი. და თან დაწერა ძალიან მაგრად. და რთული ბიოგრაფია აქვს და რთული ნაწერები აქვს. იმას შეეძლოს. მაგრამ თუ თქვენ გინდათ წეროთ, თუ თქვენ გინდათ გაიმარჯვოთ, ან უბრალოდ საკუთარი აზრის გამოხატვა შეგეძლოთ. ნები? თქვენ უნდა მოახერხოთ რომ შექმნათ ფრაზა და ფრაზაში აუცილებლად შექმნათ სიტყვა. ყველას გახსოვთ იგი არა? კარჩხაძის იგი სკოლაში ისწავლებოდა, მე მახსოვს, არ ვიცი ახლა კიდე ისწავლება თუ არა. გახსოვთ დასასრული იგის. სუპერ დასასრული, არა? იგისაგან იგი დარ, მე არ მიყვარს ეს მოთხრობა, მაგრამ ნუ გასაგებია რომ კარგი. იგისაგან იგი დარჩა, რაც იგიში იგი იყო. ოპა. ყველაფერი არის გაუგებარ, მიედი და გაარკვიე ახლა. რაც გულისმოს, რა უნდა? აზარი ფრაზა იგისაგან იგი დარჩა და მიზანმიმართულად არის ხო ტავტოლოგია თუ რაც არის ეს არა გამეორებული ნაცვალსახელი იგი რატო იგი ვიფიქრეთ აი მე რო გეუნებოდი წეგან მისათითებელი სიტყვები არსებობს მეთქი ანა თქვენ ცით ღმერთის სახელი ქართულად იგი რომელიც არავინ არის დიახ ო იგი რომელიც არავინ არის იგი ღმერთის სახელია ჩვეულებრივად. მაგრამ ამ შემთხვევაში კაცის სახელიც ხოა. ანუ იგისაგან აჰა, კი. და მანდედან არის მე რომელმან შექმნა სამყარო, რა საქვირველია ეს, რომელმან არის უბრალოდ ნაბრუნები ფორმა რაღაცებს. ხო? იგი, პირველი იგი, იგისაგან. ეს არის ჩვენი პერსონაჟი იგი, რომელიც იქ ზურო უყარს და კიდე რაღაცა უცნაური ამბები რო ხდება. იგისაგან იგი დარჩა, მეორე იგი არის ჩვეულებრივი ნაცვალსახელი. ანუ ის იგისაგან ის დარჩა, რაც იგიში, ანუ ამ ჩვენში, ამ ჩვენს პერსონაჟში ზურო უყვარს, იგი იყო, ანუ ღმერთი იყო. თქვით? აი რებუსი. აი მისათითებელი სიტყვა, უფრო მეტიც, ეს არის მცდელობა სიტყვას დაეკარგოს თავისი, ეს არის მიზანმიმართული მცდელობა. სიტყვას დაეკარგოს თავისი საკომუნიკაციო ფუნქცია. თქვით? საგანგებო დაღებულია სიტყვა, რომელიც არაფერს არნიშნავს ქვეყანაზე. ნაცვალსახელია იგი. ეს არ არის თვითონ ლამაზი რაღაცა, არაფერი იგი. ხო? ძალიან უმარტივესი სიტყვა. და ეს იგი გადაქცეულია ადამიანში ღმერთის ყოფნის გამოხატულებად ერთ ძალიან მარტივ წინადადებაში დასასრულს. თქვით ხო? ამიტომაც ყველა წინადადებაში ეს არ გამოდის, ყველა წინადადებაში ეს არავის არ გამოსდიო და არასდროს. კი ბატონო.
არასოდეს არავის არ გამოსდიოდა ბოლომდე. ზოგიერთები ამას სერიოზულად უყურებდნენ, როგორც ახლა მეგეუნებით, ან ზოგიერთები როგორც ჰემინგუეი ცოტა ხუმრობით. გახსოვთ როგორ აღწერს ის გაკეთებული ფრენსის მაკომბერის ხანმოკლებედნიერება. არის ესეთი სუპერ მოთხრობა. ყოველთვის ყველა გამოკითხვაში შედის ამერიკული მოთხრობების 5-ეულში ან 10-ეულში. როგორც ეს პირველ ადგილზე. იგარი პერსონაჟს ახასიათებს თავისას რა. ჩვენს თეთრ მონადირეს მოგზაურობის დროს ყოველთვის ოდნავ მოგანიმრო საწოლი დაქონდაო. კონტექსტიდან გამომდინარეობს რეკ დიდი ბაბნიკი კაცი გახდათ ეს. ეს არაფერი არ წერია, მე არ წერია კუნთები როგორი აქვს, მის ვარცხნილობა, სათვალეს ატარებს თუ არა. წერია ესე მარტივად მოგზაურობაში ყოველთვის ოდნავ მოგანიმრო საწოლი დაქონდაო. მორჩა ყველაფერი ვიცით ამ პერსონაჟზე. გავარკვიეთ უკვე მორჩა, გავიარეთ. აი, არის ეგეთი ცნობილი ხუმრობა, უნდა არ ვიცი ეს მოთხრობა მართლა არსებობს თუ არა. თქვენ შეიძლება წაკითხული გაქვთ, როდესაც ხუთი სიტყვა მისცეს. დავალებად ხუთი იყო მე მგონი, ხო? მოკლედ რამდენიმე სიტყვა მისცეს ესეთი ლაკონური წერის კონკურსში, დავალებად ინგლისელ მწერლებს. და უთხრეს რომ დაწერეთ რაც შეიძლება მოკლე მოთხრობა იმაზე. რაც შეიძლება მოკლე მოთხრობა იმაზე, ესე მოკლე მოთხრობა სადაც იქნება ღმერთი, იქნება დედოფალი და იქნება ინტრიგა. იცით ალბათ ეს ამბავი, ხო? ძალიან მაგარი ფრაზაა რა. ღმერთო ჩემო, თქვა ინგლისის დედოფალმა ფეხმძიმედ, მაგრამ არ ვიცი ვისგან. ყველაფერი არის, ღმერთიც არის, დედოფალიც არის, ინტრიგაც არის. მე ხო? გასაგებია რომ ეს ხუმრობაა, თებით? მაგრამ სინამდვილეში ამ ფრაზაში ჩანს სიტყვის მაქსიმალური შესაძლებლობები. თქვენ უნდა დაწეროთ ტექსტი ისე, რომ რაც შეიძლება ცოტა სიტყვის ამოშლა შეიძლებოდეს იქიდან. რაც შეიძლება ცოტა სიტყვის. ფრაზა უნდა გქონდეთ ისეთი, რომლის დაჭრაც, დანაკუწებაც არ უნდა გამოდიოდეს. თქვენ ხო ოდისეას არ წერთ? თქვენ არც ვირგილიუსის ენეიდას არ წერთ და არც ოვიდიუსის მეტამორფოზებს. იქაც კი ვერ ამოჭრით ოვიდიუსიდან. აი რამე გამახსენდა. ხა ოვიდიუს მოყვე, სად არიან ჩემი სტუდენტები? მოყვე ოვიდიუს. ოვიდიუსი არის ეგეთი ეპიზოდი. ვენერას ამბავი ხო იცით ეს? ხალღმერთი რო იყო. მისი მეუღლე გახსოვთ ალბათ რა, ეს კოჭლი ჰეფესტო. და იქ რა იქ არის ეგეთი ეპიზოდი, რომ მოკლედ ეს ცოლი ყოველთვის ღალატოს ამ ეპიზოდს, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია თვითონ და ეს ქმარი მახინჯი ყავს რაკნას ეხა და ნუ ისე რა ქვია, ღალატობს ომის ღმერთთან. და დაახლოებით ეგეთი სიუჟეტი არის აღწერილი, რომ ეს ისე რა ქვია, მოკლედ გაიგებს როგორ და რა რონაილეთ ეხა ამას არ აღნიშნულობა, გაიგებს ეს ეპიზოდი, რომ ღალატობს ცოლი. და მოკლედ მოგსოვს კი არა და გამოჭედავს რაღაც თვალით უხილა უწვრილეს ობობის ქსელის ბრბადეს და დააგებს სარეცელზე და თვითონ სახში დაიბარბეს, რომ მივდივარო. და ნუ დაიმალება და ნუ გააგებს ფანჯრებს ეს ისა რა ქვია, ქმარს წასულს დაინახავს და ეცახის ამ თავის საყვარელს ეს მეუღლე ეპისტოზე, რომ ჩამოდიო, აღარ არის, არ არისო სახში. ნუ ჩამოვა სასწრაფოდ ისა. მოკლედ დაწვებიან სარწელს, ეს ხო დამალულია, გამოწევს ამას, დაიჭერს ორივეს. და ეხა უკვე ჰეფესტო გააგებს ფანჯრებს და ეცახის ოლიმპოელებს, რომ ჩამოდით რა განახოთო. და ჩამოვლენ ეს ოლიმპოელი ღმერთები, დადგებიან ესე მწკრივად. აკ აი ხარ ასაც გიყვებით პრინციპში ფრაზაში, ხა ზუსტი თარგმანი არ არის რასაკვირველია, იმიტომ რომ და ზუსტად არ მახსოვს ამ პროზად გიყვებით და ეგ ლექსად წერია, მაგრამ არ აქვს ამას მნიშვნელობა. ამ პროზაში ჩანს ყველაფერიც. ირონია საკუთარი მოთხრობის მიმართ, ჩანს როგორ გითხრათ, გამოძრომის სურვილი, ჩანს თქვენი მასხრა დაგდების სურვილი, როგორც მკითხველის, ან როგორც მსმენელის. და კაროლ შემოიკრიბებიან ესენი და ჰეფესტე ეუბნება იმას რა, ზევს რომ ურვადი დამიბრუნეო. ურვადი არის მზითები, ოღონდ უკუყმა. ანუ კაცი იხდიდა რა. ხო და ურვადი დამიბრუნეო, მე ღმერთი ვარ თუ ისაო რა ქვია, პროფკა. ასე ქვია, ცოლი მღალატობს კაცო. თან წარმოიდგინე უკტავი რო ხარ და შენი ცოლიც უკტავია და რო გღალატობს. დაუცრაური სიტუაცია. ასე დამებრუნეო ისა რა ქვია, ურვადიო რა და ნუ იქ არის ხვეწნამოდა რა ეს პოსეიდონი ჩაუვარდება მოხლებში, გეხვეწები გაუშვი და მე მოგცემ ურვაც და ეს ჰეფესტო იძახის რომ არა ეხავე მოიტანეთო, მე რომ მომატყუოთო მე ამ კოჭლმა კაცმა სადგდიოთო. არის ერთი გაწევ გამოწევა, მოკლედ მაგრამ დასასრული არის ყველაზე საინტერესო, ესენი ხო დგანან დამათ ხო უსმენ. და იქ არის ეგეთი მომენტი რომ ჰერმესი ხო იცით ვინც არის, აპოლონი ხო იცით უბრალოდ ვინ არის და ჰერმესი რისი ღმერთი იყო გახსოვთ?
ქურდების და ვაჭრების რა ღმერთი იქნებოდა ხო წარმოგიდგენიათ. ხო და მოგზაურების კიდე და ეს ჰერმესი და აპოლონი დგანან რა და ერთი მეორეს მუჯულგუნს ურტყამს რომ ეს ხედავ რა ხდება, ხედავ რა ხდება. ვიცინიან კვდებიან სიცილით რა და ერთი მეუნება მეორეს. შენო ამ სიტუაციაშიო ისო რა ქვია ისა ბოდიც ვიხდი. ეს ჰერმეს თუ აპოლონი მოგეთ მეორეს ეუნება ესე მუჯულგუნით რომ ესე უნება რომ როგორ არ ცხვენიათო ამათ ეონებას საყვარლებს რა ჰეფესტო და ეს მეორეს მოძლოგონით უფო სიამუნები შევწხებოდა მეცო დავით ხო ანუ მთელი ეს ინტრიგა რომ ვიღაცები ვიღაცებს ხალატობენ ვიღაცები რაღაცებს შვებენ უცებ გაქრება რა ესე ჰოპ საპნის ბუშტივით გასხდება და აღარაფერი აღარ დარჩება ამ დაძაბულობის სამაგიეროდ დარჩება ამბავი სასაცილო ამბავი საერთოდ ბერძნები ალბათ ყველაზე უფრო ბერძნებიც და რომაელებიც პრინციპში ყველაზე უფრო მათ საგანგებოდ ქონდათ გავარჯიშებული ეს უნარები. დღეს ესე აღარ არის ამწუხაროდ და ამიტომ არის რომ წერლებიც ხშირად ყვებიან და საბოლოოდ ამბავი არჩევ. მე ხა მოგიყვებით ძველ ბერძნულ ანეკდოტს და ამით დავამთავრებ ასე ვთქვათ ჩვენ ლექციას დღევანდელს, ვიცი რომ შეგაწყინეთ თავი, უბრალოდ მეშვიდე ლექციას ვატარებ და მეორეს უნდა გამიხსნა, უნდა გამიკოთ. ხო და საქმე არის ეგეთი. მოკლედ ანეკდოტი არის ესეთი, რომ მოქანდაკე გააკეთებს აფროდიტე კნიდოსელს. პრაქსიტელე იყო ესეთი კაცი და გააკეთებს აფროდიტე კნიდოსელს. აფროდიტე კნიდოსელი არის ყველაზე უფრო პოპულარული ქანდაკება ძველი სამყაროსი, რა და გააკეთებს აფროდიტე კნიდოსელს და ნუ ძალიან განითქმება მისი სახელი, ღმერთები ნახულობენ, აკებენ ყველა აკებს და თვითონ აფროდიტეს დააინტერესებს რომ რა გააკეთა ერთი ამ კაცმა რა, ნუ ჩავიდე ვნახო. და ჩავა მართლაც ნუში შეხედავს თავის კანდაკებას და დაბრუნდება უკან იმასე რა ქვია. ოლიმპოს თაზე. და ეხა დანიშნული ღმერთები შემოეხვევიან რომ როგორ მოგეწონა და აბა ისა და ბიჭო ბანაობისას ორ ღმერთს რო უყავარ ნანახი ვიცი, მაგრამ ამ პრაქსიტელემ როდის დამინახა მაგრად მაინტერესებს. დამით? აი ეს ფრაზა. გასაგებია რომ ძველი ბერძნული ანეკდოტია. მაგრამ სინამდვილეში არის სრულიად სრულყოფილი ლიტერატურა. დამით? იმიტომ რომ საკუთარ თავში, როგორც ყველა ჭეშმარიტი ლიტერატურა, შეიცავს ირონიასაც, შეიცავს მშვენიერების იდეასაც. დაბეთ შეიცავს გამოწევასაც მკითხველისას და მის მასხრა დაგდებასაც და რაც ყველაზე მთავარია ის არის ლაკონური. დაბეთ აქედან არც ერთი სიტყვა არ შეიძლება რომ ამოჭრათ. იმიტომ რომ ანეკდოტი მე აღარ გამოვა. თუ კითხვები გაქვთ ვინმეს? მადლობას მოგახსენებით საინტერესო მოდ ლექციისთვის კითხები მაქვს ორ შედევრთან დაკავშირებით. დიახ, თქვენ ბძანეთ რომ ჰამლეტი სიუჟეტი ძალიან გავს. დიახ, ესქილეს ტრაგედიას. ესქილეს ტრაგედიას. მაგრამ არა გავს ჰამლეტის სიუჟეტი დანიურ ეპოს ჰამლეტს. როგორ არა გავს? ხადია. კი, და უფრო მეტიც დანია მეტად გავს კიდევაც მე მგონი. დანიაში მიმდინარეობს მოქმედება, სახელიც იგივეა და და ეს ამაზე მეტად იქ მთელი სიუჟეტური ამბები. კი, მართალი ბრძანდებით აბსოლუტურად. სრულად მართალი ბრძანდებით. ცხადია ეს ესეა. მაგის, ანუ მე ამითი რისი ჩვენება მინდოდა, როცა ეს თქვი, რომ პრინციპში ძალიან რთულია, უცეთ ამ ადამიანებს, ვინც აპირებს რომ რაღაცა დაწეროს დღეს, სულაც არ არის აუცილებელი მოიგონონ რამე კატასტროფულად ორიგინალური. იმიტომ რომ ის რაც პრინციპში ძალიან ტრივიალური ჭეშმარიტება, ის რაც იქნება ის რაც იწერება, ის რაც ღირებულია დღესაც კი თავის დროზე შეიქმნა როგორც ერთგვარი გადაასრება რაღაც იქამდე არსებული ტექსტის. კი, აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით. მეორე რუსთაველს ეხება, რომ ისაც შეიძლება ეს ნაწარმოებიც მსგავსად ლეილ მანჯურიანის და სხვებისა, სადაც წინასწარ ერთგვარი ანონსი არის, ესაც აქ ძნელია წინასწარ დავინახოთ, აქ რეპლიკაც იყო თითქოს დარბაში, რომ აი ამაზე იქნება საუბარი. იმდენად ის არის, რომ მოულოდნელს პოვს ქართულ ლიტერატურაშიც პირველი ეს. არ ყავდა წინაპარი ასეთი, როგორცაც
გარდა სპარსულის ეგივე ლეილ მაჯრუნიანს არაბულ იმაშიც ყავდა ასე თქვა წინა მორბედები. კი, რა თქმა უნდა. ამას არ აყავს წინა მორბედი და უფრო მეტად მალავს, გარკვეულად მალავს. ეს თითქოს ასეთი შთაბეჭდილებაც არის. თუ ესე იგი, თუ თამარს ასახელებს როგორც ჩანს პროტოტიპად, ნესტანისა და მაგრამ არაფერს არ ამბობს პირი ტარიელზე, ტარიელზე და ტარიელი განსხვავებით იგივე აღმოსავლური და არაბულ დასავლური რომანებისაგან ორ წევრიანი როა ტრისტან და იზოლდა მაჯნუნი და ეს ხალხური იმითაც ერთსახელიანია, ტარიელიანი, ესა უმთავრესი გმირი. იმაზე არაფერს არ ამბობს და როგორ განვითარდება დება მოქმედება და რაი ამაზეც დუმს. გარკვეულად ესე იგი ხიბლია იმისა რომ გამოცანის სახით ეძლევა დასაწყისში ეს კითხოს და აინტერესებს ავტორს. მე მესმის ასას თქვენ ამბობთ და გარკვეულწილად მართალი ხართ, უბრალოდ აქ როგორი რაღაცა იცით რომ თანამედროვე ლიტერატურა გულისხმობს იმას რომ რაღაცეები ბოლომდე იყოს გაუმჟღავნებელი. კლასიკური ლიტერატურა არის პირიქით, კიდევ მეორე. როდესაც ჩვენ ვიცით რომ პერსონაჟი იქნება სამი, მათ თავგადასავალი ექნებათ სასიყვარულო და საგმირო, ხო? იქ ოდისეაშიც არ წერია იქ მაინცდამაინც ცირცე შეხვდება და გამოექცევა, მერე და ცირცე ღორებად გადააქცევს, იმათ თუ არ გადააქცევს იქ. კალიფსოს როგორ შეუყარდება და ნავს გამოატანს თუ არ გამოატანს. ცხადია, წრულწრული ამბები ჩვეულებრივად უთქმელი რჩება ყოველთვის ესეა. უბრალოდ ძირითადი ამბავი, ძირითადი შინაარსი, აი როგორ გითხრათ, ძირითადი განცხადება. ისე რომ აი მე დღეს გელაპარაკებით სიყვარულზე. სამ გმირზე, რომლებმაც ბევრი იღვაწეს სიყვარულისთვის. მე დღეს გელაპარაკებით ვიღაცა ორ კაცზე, ან თავარი ხაზი ნაწარმოებისა კლასიკურში, კლასიკურ ტექსტებში, სხვადასხვა ხერხი, სხვადასხვა გზით, ძირითადად პროლოგში, ძირითადად წინასწარ წადგენთ, როგორც წესი წარმოდგენილია ხოლმე. როგორც წესი. რა თქვენება, მე რა ვიცი, მე კი არა ვარ აქ. ანუ როგორც ბატონმა ზალმა თავიდან იმით დაიწყო, რომ თავიდან უგეუბნებაო ავტორი რაზე ილაპარაკებს, რომ რეალურად ვებსკალსონში არ არის ეგრევე. ვებსკალსონი იწყება იმით, რომ მეფის შეკვეთით და სამეფო კარის შეკვეთით იწერება ეს ნაწარმოები. და იწყებს თამარის, არაბეთის, ანუ თავსხი საქართველოს ქებას და გადადის მერე ინდოეთში. ისეთ რაღაცებს მოასკვნით, რაც ლიტერატურის ისტორიაში ჯერ არ დამტკიცებულა. რა არ დამტკიცებულა? აი, არაბეთი რო საქართველოა და ინდოეთი რო ვიღაცეები არიან კიდე. ეგეთ რამეები არ დამტკიცებულა. ეგ არის, არა, მისმის რო თქვენ გასავლეს, მაგრამ ეგეთი რამე არ დამტკიცებულა. ეგეთი რამე არ დამტკიცებულა, დანამდვილებით შემილია, დავიფიცო, არ დამტკიცებულა. არის, იმიტომ არ ვიცით რეალურად ბევრი რაღაც, რომ ავტორი ტარიელზე თვითონ კი არ გველაპარაკება, ტარიელი თვითონ ლაპარაკობს თავის ქვეყანაზე. ანუ როცა არაბეთს რუსთაველი თვითონ აგვიღწევს, ტარიელი თავის სამეფოს თვითონ აღწევს. ანუ ტარიელის თვალთახედვით არის ყველაფერი დანახული და ზუსტად ეგ არის საინტერესო, თვითონ ფლოტია საინტერესო იმაზე მეტად, ვიდრე ის როგორ ყვება 16 შაირი თუ რანაირად. და ანუ მარტო ქართველებს შეგვიძლია ალბათ და მარტო ქართველებისთვის იმიტომ უფრო საინტერესო, რომ ჩემი აზრით დავკონკრეტდები, არაბეთი არის იდეალური საქართველოს პროტოტიპი თავის მხრივ, ხოლო ინდოეთი ის რაც რეალურად ხდებოდა და რა პრობლემების წინაშეც ვიდექით. და ტარიელი, რომელიც ვერ ხვდება, რომ აქვს უფლება, რომ იყოს მართველი თავისი ქვეყნის და ავთანდილი, რომელიც პირიქით ყველაფერს კარგად ხვდება და ეხმარება ამ ყველაფერს გადაჭრაში და ანუ ავტორი გვიტოვებს იმას, რომ ჩვენ თვითონ უნდა დავინახოთ ის ინდოეთის სტორილაინი როგორც ასეთი და არა თვითონ უნდა მოგვყვეს. ამიტომ საინტერესო და ამიტომ არ გვეუბნება თავში რა და როგორ იქნება. არ გითმალობა. ეს მე. ეი. ხო, შესავალში არ არის ზუსტად, იმიტომ რომ კითხველის უფლება. იმიტომ რომ ის ეხა ეს არის ჰაერში. ხო და ზუსტად ის თქო არ არის. იმიტომ რომ ინდოეთი და საქართველოა რო. ძალიან დიდი მადლობა. ეხა გთხოვთ კონკურსის მონაწილეებს დარჩეთ დარბაზში და ყველას ერთად შემდეგ უკვე გაგვიძღობით ჩვენს აუდიტორიაში, სადაც თქვენ დაწერთ უკვე ფინალურ ეტაპზე ტესტს.